ჩვენ დაგიბრუნდით, მართლაც უგემრიელესი რეცეპტებია და ხვალიდან აუცილებლად გავითვალისწინებთ ჩვენი მაყურებლის თხოვნას, რომ ამ რეცეპტებს გაყვეს ან ქართული ტექსტი, ან ხმა. და ჩვენ დაგებრუნდით, რა თქმა უნდა, დაწინასწარ დაანონსებული სტუმრით, დღეს სტუმრად ყოს ელენე ხვინეფაძე, რომელიც გახლავთ ფილოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი, რომელიც გვესაუბრება დღევანდელ დღესთან დაკავშირებით და ასევე ვისაუბრებთ ქართული ენის ნორმირებაზე, თუ რა შეცდომებს უშვებენ ჩვენი ტოლი ახალგაზრდები, რა უნდა გაითვალისწინონ, რა მეტად და რა ნაკლებად. გამარჯობა ელენე. პირველ რიგში მადლობა, რომ ჩვენთან მოხვედი და რას მიირთმევ? ყავას თუ ჩაის? ყავას მიირთმევ. კარგი, დავიწყოთ ელენე, სანამ ნათია ყავას გიმზადებს. მოდი ვისაუბროთ იმაზე, ჩე წარგვიდგინე თავი და შემდეგ ვისაუბროთ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. მოგესალმებით, მე ვსალმები წერე მაყურებელს, მოხარული ვარ, რომ თქვენთან ერთად დღეს დილის გადაცემაში ვარ. სტუდენტი ვარ წერესლის უნივერსიტეტის მესამე კურსის, ვარ მომავალი ფილოლოგი, რაც ძალიან მახარებს. ელენე, შეგაწყვეტინებ, შაქარიამდე ჩაგიყარო. 2.5. დღეს სიმბოლური დატვირთვა აქვს ალბათ ჩემს აქ სტუმრობას, სამე თუ მნიშვნელოვანი დღე ქართული ფილოლოგებისათვის. შეგახსენებთ, რომ 1912 წლის 14 ივნისს გარდაიცვალა საზოგადო მოღვაწე, პედაგოგი, უდიდესი პედაგოგი ქართველი ერის იაკობ გოგებაშვილი. და წარმოყურებს დიდი სამონებით შევახსენებ მის ფასდაუდებელ ღვაწლს, ძირითან საკვანძო ქრონიკებს, რომელიც მის ცხოვრებას უკავშირდება. მოგახსენებათ. დიდი მადლობა. ის არის საბავშვო მწერალი, გასახსენებლად ალბათ კმარა იავნანამ რაკნა, რომელიც ქადაგებს უდიდეს ჰუმანიზმს, პატრიოტიზმს და რაც თავარი ადამიანური წრფელი გრძნობების უზენაესობას ცხოვრებაში. იაკობ გოგებაშვილი ასევე იყო ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის ასე ვთქვათ თანამოაზრე, გამზიარებელი ილია ჭავჭავაძესთან, აკაკი წერეთელთან ერთად და მისი ღვაწლი პედაგოგიურ საქმიანობაში ფასდაუდებელია, ამიტომ დღევანდელ დღეს 14 ივნისს განსაკუთრებული ყურადღებით ვიხსენებთ ქართული ფილოლოგები მას. ძალიან კარგი. კარგი იქნება თუ ჩვენც და ჩვენს მაყურებელსაც უფრო ბევრი გვეცოდინება მდიდრად ქართველზე. ადამიანმა რომელსაც მართლა დიდი წვლილი შეიტანა იმაში, რომ დღეს ჩვენ გამართულად გვესაუბრა. მომავალი თაობების განსაკუთრებული განათლების დონის და მივადაკეთ იმ თემას, რომელზეც დღეს უნდა ვისაუბროთ რეალურად. მომავალი თაობები, როგორ საუბრობენ თაობები, როგორ საუბრობს ჩვენი თაობა შენი აზრით და გავუკეთე პატარა ანალიზი იმის შესახებ, რა შეიძლება გამოსწორდეს და რა შეიძლება არ გამოსწორდეს. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით საუბრობ ამ თემაზე, თქვენ გეტყვით, იმიტომ რომ ვითარება საკმაოდ სავალალოა. ფილოლოგიის დაკვირვებულ თვალს ალბათ ნაკლებად გამოეპარება ის შეცდომები, უხეში შეცდომები, რომელსაც მართლ წერაში და მართლ მეტყველებაში უშვებთ ყოველდღიურად. თავდაპირველად მინდა შევეხო ინტერნეტ მედიას, მომრავლ და ბლოგერები, ბლოგები საინტერესოა და ყოველთვის ჟურნალისტიკის კუთხით ფილოლოგები ყოველთვის მივესალმებით ამას, იმიტომ რომ სიახლე, კრეატივი, შემოქმედებითობა ყოველთვის კარგია, დადებითია, მივესალმებით ამას. თუმცა ბლოგერები არიან დამწყები ჟურნალისტები ხშირ შემთხვევაში და რეიტინგი აქვთ საკმაოდ მაღალი. მე როგორც ფილოლოგი, მომავალი ფილოლოგი, ძალიან ხშირად ვინტერესდები მსგავსი ბლოგებით და ვკითხულობ ხოლმე. თუმცა სურათი არ მომწონს. გამომდინარე იქედან, რომ ძალიან ხშირად არის ძალიან უხეში შეცდომები დაშვებული და რეკომენდირებული იქნება ფილოლოგების მხრიდან, რომ თუ საკმარისი ცოდნა არ გაგვაჩნია დამწყები ფილოლოგებს ამასთან დაკავშირებით, მოუძებნოთ ჩვენს სანაცნობოში ადამიანები, რომლებიც უხეშად რო ვთქვათ, წაიკითხავენ ერთხელ ორჯერ ჩვენს ბლოგებს, გაასწორებენ და დამერწმუნეთ, რეიტინგი გაცილებით მაღალი იქნება და კრიტიკასაც შევამცირებთ ამ ხრევ. ეს მეგობრული რჩევა ბლოგერებს, ვინც გვიყურებს. და სიახლეთან რა დამოკიდებულება გვაქვს თანამედროვე ფილოლოგიაში? არიან ფილოლოგები, რომლებსაც ეშინიათ, ვიცი, სიახლეების მაგალითად დამკვიდრებული სიტყვები, შემოსული სიტყვებით. შენთვის როგორ არის ეს ყველაფერი? კი ბატონო, მოგახსენებთ. სიახლეებს ჩვენ ყოველთვის მივესალმებით. ენა ცოცხალი მეტყველება, ეს ცოცხალი ორგანიზმი არის, რომელიც იცვლება ხშირად წლიდან წლამდე, რა ვიცი, თაობიდან თაობამდე, ხო
და ვერ აღუდგებით ალბათ წინ ამ ცვლილებებს სისტემატიურ სახეს იღებს ამ ბოლო დროს განსაკუთრებით ბარბარიზმები, ჟარგონები, ჟარგონების თემას განვავრცობ. Ну, მიყვარს ხოლმე, აი დაკვირვებები მოსმენა, როგორ მეტყველებენ ადამიანები, თუმცა ეს უფრო ტექნიკური არის, რა თქმა უნდა. უნივერსიტეტში ვიყავი, გავიხსენებ ერთ ამბავს ორი დღის წინ. Да, студентების მეტყველებას მოუკარი ყური და ეს რაღაცას ამბობდნენ და გავიმეორებ, რომ აი ერთ წინადადებაში რამდენი ჟარგონი. რაკენი ბიჭო, სტაგანი შეგეტენა, ეგეთი იყო და მე ის პასუხობდა, აუ, კი შემეტენა და სერიოზულში დარხეული მაქვს, რო არ ამოვქაჩო, ხო ეხა. სტუდენტი, ადამიანი, რომელიც განათლების დონეს იმაღლებს, ну, რაღაც მხრივ ალბათ ასწორებს. ჟარგონებით მეტყოლება და ხშირად გაუცნობიერებლად მეც კი წამომცდენია და მე ელენე დასაკეთებ ხო ყოველდღიურ მეტყოლებაში. თუმცა არც თუ ისე პრესტიჟულია, მოდი ვთქვათ, რაღაც კონკრეტული დაჯგუფებების თვისთვის არის ალბათ ეს მეტყოლება განკუთვნილი და რეკომენდირებული იქნება, რომ შევავციროთ ჟარგონების გამოყენება. ფიქრობ, რომ ჟარგონების კოლექციონერი თაობავთ, ნამდვილი კოლექციონერი თაობა, რომელიც საბოლოო ჯამში ალბათ ძალიან ცუდ სურათს დადებს. სამწუხაროა, რომ ილია ჭავჭავაძე ესეთ ერის წინამძღვარი და რაღაც საერთო გლობალური რეფორმატორი ყველა თაობას არ ეყოლება. ამიტომ რაღაც უფრო არ მინდა ცუდად გამომივიდეს, მაგრამ შინაგალ კულტურასთან გვაქვს საქმე. მოდი თვაში არ თქვა, არ დავმალოთ ისიც, რომ ჩვენი მამების თაობა, ჩვენი ბაბუების თაობა ნახევრად რუსულად საუბრობდნენ, ხო? იყო ამის პრობლემა. ჩვენ თუ არ ყავს ილია და ჩვენ თუ არ ყავს იაკობი, მათ ხო ყავდათ? მაგრამ ამ ადამიანებმაც მაშინ ვერ შეძლეს ეს, რომ ბოლომდე შეეცვალათ ეს ყველაფერი და მათ დროს დამკვიდრებული სიტყვები რუსული, ანუ იქიდან რომ დაიწყოთ სტოლი, პოლი, ლამპოჩკა და სპიჩკა და ასე შემდეგ, თემდე მოყვება, ხო? ამასთან დამოკიდებულებაში როგორ ავარ? ჩვენი თაობა უფრო სალანძღავია თუ ჩვენი წინა თაობები? რა თქმა უნდა, ჩვენი თაობა სამწუხაროდ მეცამ თაობის წარმომადგენელი ვარ. მესმის, რომ არჩევან მინიჭებული თაობა ვარ და მესმის, რომ თავისუფლების შეგრძნება განსაკუთრებულად გვახასიათებს, თუმცა არჩევანის თავისუფლება, როგორც არჩევანის უფლება, ხშირად ჩვენს თაობას ერევა ყველაფრის უფლებაში. ამიტომ ყოველთვის მიდიან ხოლმე ცუდი გზით. ამას ნამდვილად არ მივესალმებით, მითუმეტეს, როდესაც სოციალურ მეტყველებას ეხება საუბარი, ну მართ წერაზე, რა თქმა უნდა, აღნიშნე და მოხარული ვიქნებით ბლოგერები, უფრო მეტ ყურადღებას მიაქცევენ მას, იმიტომ რომ ძალიან თვალშემოსახვედრია. ხოლო რაც შეეხება მართ მეტყველებას, იმას, რომ ჟარგონები უნდა შევამციროთ, კალკებს უნდა მოვერიდოთ, უხეშ სიტყვებს და გამონათქვამებს, ну ამაში 200-ზე არ არსებობს, თუმცა ძალიან გურგრირად ეპყრობიან ამას დღევანდელი ახალგაზრდები. იცით, რთულიც კი არის მიუთითო ახალგაზრდას, რომ მოდი არ თქვა საგანი შემეტენე და თქვი კრედიტი ვერ ავითვისე, ხო? ცოტა უხერხული მომენტიც კი არის, თუმცა ფიქრობ, რომ პრობლემის გააზრება თავდაპირველად, ну სერიოზულად უნდა შევხედოთ ჩემი აზრით რა პრობლემას და პრობლემის გააზრება დაგვეხმარება იმაში, რომ გადავჭრათ რაღაც დოზით მაინც. ანუ ჩვენ არ მოვესალმებით იმას, რომ ახალი სიტყვები დამკვიდდეს, აი მაგალითად ავიღოთ ძველი დრო, ხო? უმეტესად უმრავლესი სიტყვა ქართულ ენაში არის ზოგიერთი სპარსულიდან გადმოტანილი, ზოგიერთი კიდე სხვა ენებიდან, რომლებიც დამკვიდრდა და ითვლება ჩვენს ძირეულ ქართულად. არამრავალფეროვნებს ეს ენას, ხაზი რო გაუსვათ, ასევე იმას, რომ ტექნიკური პროგრესის ხანაში ვცხოვრობ და შესაბამისად შეიძლება გაჩნდეს ისეთი სიტყვები, რომლებიც არახასიათებდეს ძირეულ ქართულს. ამას ენა ნამდვილად გვერდს ვერ აულის, ეს ორგანული პროცესია, თავისთავად მოხდება, თუმცა როდესაც ეს მასიურ სახეს იღებს და ჟარგონებით ატვირთულია ჩვენი ყოველდღიური მეტყველება და ხუთი წინადადებიდან ოთხს ჟარგონებით აი გავსებ და აი ეს არის, ფიქრობ, რომ საკმაოდ კრიტიკული მდგომარეობა, ამიტომ ჩემი აზრით განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაქციოთ ჩვენ თავის წარმომადგენლებმა ამ საკითხს. მოგს ერთ შეკითხვა. პრობლემა მართლაც არის ჩვენი თაობის, როგორც ჩვენი თავის წარმომადგენლებში, ისე ჩვენს წინაპრებშიც მართლაც. შენ როგორ ხედავ, როგორ უნდა გამოვასწოროთ ჩვენ ეს მეტყველება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მომავალი, რა თქმა უნდა, ჩვენი მამები და ბაბუები ალბათ უკვე ვეღარ გამოისწორებენ იმ ჩვევებს, რაც ამდენი ხნის განმავლობაში ჰქონდათ, მაგრამ ჩვენ ამის შანსი ნამდვილად გვაქვს. შენ რას ეტყვი ჩვენ მაყურებელს იმათ, ვინც ასეთ ჟარგონებს ხმარობენ, როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს ყველაფერი? Ну, ყველა გზა ალბათ მიდის იქამდე, რომ ავიმაღლოთ ალბათ ისეთ შინაგანი კულტურა, ის შინაგანი კულტურა, რომელიც საჭირო არის, რომ დაგვერქვას საერთო ჯამში
პროგრესირება დითაობა, ვიყოთ უფრო პროგრესულები და არ აუყვეთ დროს უბრალოდ. თუმცა არა ცუდი გაგებით, კარგი გაგებით, ბოლოს-ბოლოს ყველაფერი ხო ჩვენს ხელშია, მით უმეტეს ჩვენი მეტყველება. ამიტომ ადამიანებს, რომლებიც ჟარგონებით არიან შეპყრობილი, მხოლოდ ერთს ვეტყოდი თავის ენაზე. ჟარგონები მაგრად ტეხავს. ძალიან დიდი მადლობა. მოდი მივცეთ ჩვენს თაობას. თუნდაც იყოს ორი რჩევა, რატომ უნდა ელაპარაკონ გამართული ქართულით? გამართული ქართულით უნდა ილაპარაკონ, იმიტომ რომ არიან ქართველები, გამართული ქართულით უნდა ისაუბრონ, იმიტომ რომ უფრო ელიტარულია, უფრო მომხიბვლელია და გამართავი ქართული არის. ფიქრობ, რომ რაღაც სირცხვილის დონეზეც კი ფილოლოგიის შეფასება ასეთი არის, თუმცა რა თქმა უნდა ყველას თავისი აზრი აქვს. ჩვენც გეთანხმებით ამ შეფასებაში ნამდვილად, რომ ძალიან მრავალფეროვანი და მდიდარი ენა გვაქვს და საკუთარი სიტყვები უნდა გამოვიყენოთ. მართალია, ხო იმ სიტყვების გარდა, რომელიც უკვე მსოფლიოშია დამკვიდრებული და ტექნოლოგიის განვითარებასთან არის დაკავშირებული. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ასეთი საინტერესო საუბრისთვის. ძალიან დიდი მადლობა ელენეს და ჩვენ ყოველთვის შევეცდებით, რომ მაშინ, როდესაც საჭირო იქნება, მოვიყვანოთ თანაწამყვანად და არა უკვე სტუმრის რანგში ჩვენი ახალგაზრდა მეგობრები, ფილოლოგები და სხვადასხვა ფაკულტეტის წარმომადგენლები და ვისაუბროთ მათთვის და ჩვენთვის საინტერესო თემებზე. და უფრო კონკრეტული რჩევები მოგცეთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენ რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.